სოციალური მომსახურების სააგენტოში მისულ გოჩა კვაჭაძეს განუმარტეს, რომ იგი რამოდენიმე თვის განმავლობაში იდ მეწარმე ვასილ ბეშიტაშვილის თანამშრომლად ირიცხებოდა და ამის გამო ოჯახს სოციალური დახმარება შეუწყდა. დამანიშნა აპრილის თვეში, ხოლო მომიხსნა სექტემბრის თვეში. შვილი მუშაობსო და კი მუშაობდა, მაგრამ ვერ შეძრო. დაბადებიდან აქ პარალიზებული ხელი და ვერ შეძრო მუშაობა და შვილი მუშა არ მუშაობს, შვილი რას მუშაობს? დეხოთა ცოლშვილი მერე გამიიქნა ალკოჰოლს მოგიდა ხელი და ამანტყოფია და მეც აღარ შემიძლია. ის რომ დღეის მონაცემებით გოჩა კვაჭაძე არსად არ მუშაობს, ამას საკუთარი ბებიის გადა მეზობლებიც და ვასილ ბეშიტაშვილის პურის საცხობის ადმინისტრაციას დადასტურებს. თუმცა სატელევიზიო კომენტარზე არ ხვთანხვდებიან. გურიის რეგიონული საკოორდინაციო ცენტრის უფროსის მოადგილის ბანო გოგოლაშვილის განცხადებით, ფინანსთა სამინისტროს გურიის საგადასახადო შემოსავლების სამსახურმა სოციალური მომსახურების სააგენტოს იმ ოჯახების სია გადასცა, რომელთა წევრებიც დასაქმებულნები არიან. სავარაუდოდ ამ სიაში შევე მოხდა კვაჭაძეების ოჯახით. სოციალური მომსახურების აგენტურ ესე იგი ამოიღო სია მოქალაქეებისა და ოჯახებისა, რომელთა ოჯახის წევრები რაღაც პერიოდის მანძილზე უკანასკნელ პერიოდში იყვნენ დასაქმებულები თუნდაც რამოდენიმე თვით სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო ორგანიზაციებში. მოქალაქეები ვალდებულები იყვნენ, ეს ოჯახები და ეს ოჯახის წევრები ვალდებულები იყვნენ ამის შესახებ სააგენტოსთვის ეცნობებინათ, რათა მათ დეკლარაციაში შესაბამისი ასახვა ყოფილიყო ამ ხელფასებისა. მაგრამ მოქალაქეების მიერ, რა თქმა უნდა, ეს ინიციატივა არ იქნა გამოჩენილი, ამიტომ სააგენტო იძულებული გახდა, რომ თვითონ მას ცენტრალიზებულად გაეჩერებინა ამ ოჯახებისთვის დახმარება. ოზურგეთში კვაჭაძეების მეზობლად მცხოვრები ეთერ მგალობლიშვილი კი, რომელსაც დახმარება სულ რამოდენიმე თვის წინ, როგორც თავად აცხადებს, პირველი ლედის ჩარევითა და დახმარებით აღუდგა გურიის საკოორდინაციო ცენტრისგან საკომპენსაციოდ იმ თანხის მიღებას ითხოვს, რომელიც მის ოჯახს ერთი წლისა და ორი თვის განმავლობაში შეუწყვიტეს. ჩემ ბავშვს გამოუგზავნა სააკაშვილის ოჯახობა ტელევიზორი და რომ მოვიდა აგენტი შესამოწმებლად, იმივე დღიდან მუხსნენ ოგოლ ბაღანას დახმარება. მე ვარ თვითონ შვილო პენსიონერი, არავინ ამ ბავშვს არ ყავს, მე-12 კლასია ბავშვი და არაფერი, წელიწადი და 4 თვე მოხსნილი მქონდა და მე შევირიე თვითონ სააკაშვილი პრეზიდენტის საქმეში და დოუნიშნენ პენსია. რაც ხა ამაი დახმარება ევიანცე ყველაფერი და დუნიშნეს და ვთხოულობ იმას, რომ მე არა მაქვს საშუალება ბავშვს ვასწავლო და არ გამიფუტდეს ბავშვი და ვთხოულობ ამას, რომ რაც დანაკლისი იყო მისენ იგი ჩემ ბავშვს. სტატისტიკური მონაცემებით გურიაში ფულად სოციალურ დახმარებას 19,180 მოსახლე იღებს, მათგან დღეის მონაცემებით დახმარება 954 პირს აქვს შეჩერებული. ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისით კი 37,151 მოსახლიდან სექტემბრის თვიდან პოლისით მომსახურება 1,163 ადამიანს შეუწყდა. აღნიშნულ მონაცემს გურიის საკოორდინაციო ცენტრში საგანგაშო ციფრად არ მიიჩნევენ და აცხადებენ, რომ სიების გადამოწმება დაჩქარებულად მიმდინარეობს და შესაბამისად მისად შეჩერებულ სოციალურ დახმარებებს აღადგენენ. უკი ოჯახი მიიღებს ისევ სოციალური დახმარების შესაბამის ქულას, ამ შემთხვევაში ოჯახს აღუდგება სოციალური დახმარება, რა თქმა უნდა, და იმ შუალედური პერიოდის თანხებსაც მიიღებს, რა პერიოდშიც ეს თანხები შეჩერებული ჰქონდა.